ჩვენ მოჭიდავეთა სოფელი იმ თავიდან ტრადიცია თმოდეთ სოფელს ბიძებიც კიდევ მამაც ჭიდაობდა ჭიჭები ეგეთები არ არის სამშონა აგარი სამშონა სასადამ ჭიდაობა არ იცოდა ჯანი ქონდა ჭიდაობდა ფოტოსნარი მოქმედება არ აქვს ცოტა ჩამოვიდა გორში და დაიწყო ვარჯიში. იყო ხოლმე ესეთი შეჯიბრი. აი სტუდენტებისა სამხედრო კავშირის სტუდენტების პირველობა და გახდა ჩემპიონი. იაპონიაში რო იჭიდავა ინოქთან რო იჭიდავა ხო იაპონიაში რო მანქანაა ჩვენს ეს მოდის ქვემოდან წამოვიდა ესე მინდრობზე წამოვიდა სკრაზე და ყოველთ მეცხარე იყო მეცხარე ხოდა აბა იქიდან რავი ამ შამპანურები ქონია რომ უნდა აეღნიშნა აქ რაღაცა მოვიდა სოფელში და ამ მანქანას მარჯვენა მხარეს არა გრული მარჯვენა მხარეს ქონდა მაშინ არავინ არ იცოდა რომ მარჯვენა მხარე სრული ექნებოდა მანქანაზე აი მოკლედ თვალები გაუძინდა ხალხს